მოგესალმებით, ჩემო კარგებო, მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. იმედია ყველანი კარგად ხართ. მოვედით თქვენთან მარგი საჯარო გაშლით და დღეს მინდა გავაკეთოთ ექსპრეს გაშლა. არის თუ არა ნეგატივი თქვენს პარტნიორზე? არის თუ არა მაგიური ზემოქმედება, ეგრეთ წოდებული ჯადო? და კიდე რა ვიცი, რამდენიერად ძახიან ხოლმე ხალხი თქვენს პარტნიორზე. ექსპრეს გაშლით გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, დიაგნოსტიკაზე. Საჯაროდ ჩვენ აღვერანაირად ვერ გავაკეთებთ, აბსურდია. ამიტომ უბრალოდ მინიშნების სახით ვნახოთ, არის თუ არა რა სახე შეიძლება იყოს და ასე შემდეგ. დანარჩენი უკვე შეგიძლიათ ჩემთან სხვასთან ვისთანაც მოგესურვებათ უკვე პირადში გააკეთოთ კონკრეტულად დიაგნოსტიკა. მაშ ასე გვექნება 4 ვარიანტი. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, მესამე ვარიანტი და მეოთხე ვარიანტი. შეგიძლიათ სხვადასხვა პიროვნება ჩაიფიქროთ სხვადასხვა ვარიანტებზე და იმის მიხედვით ნახოთ. ასარჩევად რომ დაგეხმაროთ, ბროლის გული იქნება პირველი ვარიანტის, ამეთვისტოს გული იქნება მეორე ვარიანტის, ციტრინის გული იქნება მესამე ვარიანტის და სოდოლიტის გული იქნება მეოთხე ვარიანტისთვის. განეწყვეთ ახლა გაშლისთვის, მოახდინა თქვენი პარტნიორის ვიზუალიზაცია, ან იდეაში კონკრეტულად აქ პარტნიორზე ვაკეთებთ, ვისაც გაქვთ ამის შესაძლებლობა და 2-დან 3 ან 4 პარტნიორი გაქვთ სხვადასხვა, სხვადასხვა პარტნიორი შეგიძლიათ ჩაიფიქროთ და ნახოთ, არის თუ არა მაგიური ზემოქმედება თქვენს პარტნიორზე. კარგით, აი ესე მოკლედ ნახოთ. დავიწყოთ პირველი ვარიანტით, ვინც აირჩია, მოდი ესე გავაკეთებ ახლა მე. პირველი ვარიანტი, ვინც აირჩია და აირჩია ბრულის გული, არის თუ არა მაგიური ზემოქმედება. მაგიური ზემოქმედება თქვენს პარტნიორზე. აღწეროთ თქვენი პარტნიორი როგორი არის, ეს ცეცხლოვანი, ახალგაზრდა, სიცოცხლით, ენერგიით სავსე პიროვნება, რომელიც არის მუდმივად მოძრაობაში, რომელიც არის ძალიან ენერგიული, მიზანდასახული და ნუ მოკლედ ძალიან ესეთი პერსპექტივიანი, კარგი სასიძო პერსპექტივიანი პირი. ნუ თუ მეუღლე არის სასიძო იყო ეს ადამიანი, ვერ გამო. საკმაოდ აქტიურ ენერგიებში არის, აქტიური ენერგიების პატრონი არის ეს ადამიანი, მაგრამ ამ ადამიანს აქვს ჩაკეტება. ეს შეიძლება იყოს შინაგანი ენერგეტიკა, შინაგანი განწყობა თვითონ ადამიანის ესეთი, ხომ შინაგანი მოცულობა კონდეს ესეთი, რომ შინაგანად კეტავდეს, უკეტავდეს თავის თავს წარმატებას, რაც მისთვის ძალიან დამღუპველი იქნება, იმიტომ რომ ძალიან აქტიური ადამიანი არის, აქტიური ენერგიის პატრონი არის და ესეთი ჩაკეტილობა აქ არის. აქ შეიძლება იყოს ჩაკეტილი გზები, კი ბატონო, შეიძლება საკუთარ თავი მართლა, ანუ შინაგანი კი, არის აქ. იყოს ჩაკეტილი, თქვათ, გზები კონდეს, განსაკუთრებით აქ შეიძლება იყოს დაკავშირებული სამსახურთან, ფინანსებთან, წინსვლასთან დაკავშირებული პრობლემები კონდეს შექმნილი ადამიანს, იმიტომ რომ აშკარად ეს ადამიანი წინ ვერ მიდის. წინ ვერ მიდის. Ну, ასევე, ასევე შეგვიძლია კიდევ თქვათ ისიც, რომ გვაქვს აქ სასიყვარულო ამებიც. მოდი ესე ვთქვა. შანსი იმისი, რომ აი ეს ჩვენი ენერგიული სიყვარულით, სიცოცხლით, მოტივაციით სავსე ადამიანი, რომელიც ახლა ფაქტიურად უმოქმედებაში არის, ესია, ხომ? აქ ნამდვილად ძალიან ალბათობა არის ძალიან დიდი, რომ იყოს გარკვეული მაგიური ზემოქმედება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის საჯარო გაშლა. როდესაც საჯარო გაშლაში მე ამბობ, რომ აქ არის შესაძლოა, ეს აუცილებლად ინდივიდუალურად უნდა და ზუსტად და ნახოთ. საჯარო გაშლით დასკვნის გაკეთება, მითუმეტეს დიაგნოსტიკაზე, მითუმეტეს როდესაც ენერგეტიკას და მაგიას ეხება, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. მაგრამ აქ ჩაკეტვა, ანუ რიტუალები, რომლებიც ჩაკეტვასთან არის დაკავშირებული, ხო, გზების დაკეტვასთან არის დაკავშირებული, ამ ადამიანზე დიახ შეიძლება იყოს შესრულებული და ასევე აქ შეიძლება იყოს გარკვეული შინაგანი ბლოკები, როდესაც ადამიანი თვითონ ერთგვარად უწესებს საკუთარ თავს ბარიერებს, უწესებს საკუთარ თავს, ასე ვთქვათ, ესე მკედლებს იშენებს. რა თქმა უნდა, ესეც ამის გამომწვევი მიზეზიც არის, ხო? ანუ რატო უნდა გახდეს ესეთი ენერგიული ადამიანი, ხო, ამის სურველი, რომ საკუთარ თავს რაღაცა ბლოკები დაუკონდეს, ხო? ამასაც რაღაცა წინაპირობა და ეს ექნება. ამიტომ აქ რა თქმა უნდა ყურადღება არის მისაქცევი პირველ ვარიანტზე და მიაქციეთ ყურადღება ვისაც ეს აინტერესებს. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე, ვინც აირჩია. ვინც აირჩია.
ამე თვისტოს გული არის თუ არა მაგიური ზემოქმედება თქვენს პარტნიორზე. კეიფის, სიყვარულის, სიმღერების მოყვარული ადამიანი, ემოციური ადამიანი, ემოციებით სავსე ადამიანი, ადამიანი, რომელსაც შეუძლია ძალიან ბევრი ემოცია გაცეს, ასევე ითხოვს კიდევაც დიდ სიყვარულს. არანორმალური სიყვარული, არანორმალური ემოციები შეიძლება ჰქონდეს ამ ადამიანს. ეს არის ადამიანი მზრუნველი, მფარველი, ასევე ადამიანი მბრძანებელი, რომელსაც უყვარს ბრძანებების გაცემა. აი ამ სიყვარულების, ბედნიერობების მიღმა, ესეთი მკაცრი ადამიანი არის რეალურად. ეს არის ისეთი როგორი კარიკატურები რო არის, დიდი მამიკოები რო არიან და პატარა გოგოები რო ხატიად გვერდზე, ხო? აი ეს ერთდროულად ძალის, აი სიხისტის და უდიდესი სიტყვის და სიყვარულის გამოხატულება როდესაც არის, ხო? აი როდესაც შეხედავ ამ მონსტრს გავს და შიგნით რაღაცა საოცარი გულის პატრონი როდესაც არის, ხო? და ეს მონსტრი ამბრძანებს ძალიან, ну, მოკლედ აქ ეს არის, რა ქვია, ვაი, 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 აქ სიყვარულის ისტორია გვაქვს მთელი. მაგრამ მოდი არ გადაუხვიოთ ახლა ამ სიყვარულის ისტორიას ჩვენ. არ გადავხვიოთ ამ სიყვარულის ისტორიას ჩვენ და რაღაცნაირად გაცივდა ეს ადამიანი პირად ურთიერთობაში. იქ თუ უფრო ფინანსებზე ურტყავდა პირველ რიგში. მეორე ვარიანტი აქ გრძნობებში პარტნიორთან ურთიერთობაში არის ეს ადამიანი გაციებული და რატომ იცით რა არის მეორე ვარიანტი? აქ იმდენი სიყვარული და ციტოტი სავსე ენერგიებია, რომ აი არც კი მინდა რომ ვისაუბრო რაიმე სახის მაგიურ ზემოქმედებაზე. ვეძებ, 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 მაგრამ ძალიან დიდი სიყვარულის პატრონია თქვენს მიმართ, თქვენ პარტნიორზე გაქვთ ჩაფიქრებული. ძალიან დიდი ემოციების სიყვარულის პატრონი არის ეს ადამიანი. და თუ რამე შეიძლება იყოს აკაკეთებული მხოლოდ იმაზე, რომ თქვენ დაშორებაზე სხვა სახის რაღაცა მომენტები აქ არ არის. თუ რამე არის გაკეთებული, შეიძლება იყოს გაკეთებული მხოლოდ თქვენს დაშორებაზე, იმიტომ რომ სუ სიყვარულს გვიჩვენებს ეს ადამიანი, გრძნობას გვიჩვენებს თქვენს მიმართ. ასე პირდაპირ აქ ძალიან გამიჭირდება თქმა მეორე ვარიანტში, რომ კონკრეტულად რა ტიპის მაგია შეიძლება იყოს გამოყენებული, მაგრამ საუბარი არის იმაზე, რომ ეს არის ძალიან დიდი სიყვარულის პატრონი, ეს სიყვარული გეკუთვნით თქვენ და თუ სადმე რაიმე დარტყმას მიყენება არის შესაძლებელი, მიაყენებენ სწორედ აი ამ მიმართულებით. აი ასე. ძალიან მოკლედ ნახულობდა, ვცდილობ რომ თქვენი ფსიქიკა არ დავაზიანო დღეს. იმიტომ რომ ისედაც მეყოფა, როგორ გაშლებიც მაქვს ხოლმე მძიმე მძიმე. და მესამე ვარიანტი ციტრინის გული, ვინც აი ირჩი მესამე ვარიანტი. რა თქმა უნდა. აი აქ უკვე ძალიან დიდი სიფრთხილე გამოიჩინეთ, იმიტომ რომ აქ ქალბატონი ცდილობს თქვენს დაშორებას. აქ აუცილებლად ქალბატონი ცდილობს თქვენ დაშორებას. ამ ადამიანის ცხოვრებაში შეიძლება ორი ქალბატონიც არის ერთდროულად, ოჯახი წყავს ამ ადამიანს, მაგრამ გვერდზე კიდევ ვიღაცა ყავს და ერთმნიშვნელოვნად ეს ვიღაცა აქ გაჩენილი არის მაგიით და ატორმოზებს თქვენს. აქ სასიყვარულო მაგია შეიძლება იყოს, აქ ასევე შეიძლება იყოს დამორჩილება და ასე შემდეგ, ხო? იმიტომ რომ აქ არის საუბარი, მესამე ვარიანტი ეკუთვნის იმას, ვისაც ყავს ესე იგი ჩაფიქრებული აქ პარტნიორი, რომელსაც ყავს ორი ქალი, თქვენ და კიდევ ერთი. Ну, ერთმნიშვნელოვნად აქ შანსი ძალიან დიდი არის იმისი, რომ აქ სასიყვარულო მაგია გაკეთდება. ჩემო კარგებო, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, 1000-ჯერ დავაზუსტებ, ეს არის საჯარო გაშლა. თან ექსპრეს გაშლა, ძალიან მოკლედ ნახულობთ, ხო? ამას პირდაპირ ვერ ვინდობით. როდესაც მაგიურ ზემოქმედებას ეხება საქმე, როდესაც ასეთ ჭიკითხვას ვსვათ, და ისედაც ყველა საჯარო გაშლა აუცილებლად, როდესაც ხედავთ რომ რეზონირებს თქვენთან ძალიან, აუცილებლად პირადი გაშლეთ, პირადი დიაგნოსტიკეთ, აუცილებლად უნდა გადაამოწოთ, აუცილებლად უნდა დაამოწოთ, იმიტომ რომ ეხლა მეორე ვარიანტი 5000-მდე კაცმა თუ აიჩეს, იმას არნიშნავს რომ საყვარელი ყავს მის პარტნიორს და არის ჯადო, ხო? ეს არის 2-ჯერ 2-4 საჯარო გაშლებს ეხება ეს აუცილებლად პირდაპირ და რეაქციონა. აი ასე, მესამე ვარიანტებს, ხო?
მსგავსი სიტუაცია არის თქვენთან, გირჩევთ რომ დიაგნოსტიკა გააკეთოთ მამაკაცზე, იმიტომ რომ აქ დიდი ამბოთობით შეიძლება იყოს საცოცხლო მაგია. მეოთხე ვარიანტი სოდალიტის გული ვინც აირჩევ, ნახოთ რა ხდება თქვენთან და არის თუ არა აქ რაღაცა სასჯელი გვაქვს. აქ რაღაცა სასჯელი გვაქვს, სასჯელი აქვს ადამიანს, რომელიც სამართლიანად ისჯება. Tu vorem bumerangi gaut gaketebuli an arvici ravici zalyan atacebuli gaut es bumerangis rituali magra am etapze qovel shemtkhovis sisjeba magaze agar visaubreb ohoho meotkhe varianti ai meotkhe varianti ai es aris simtsime meotkhe varianti es aris simtsime zogieti shemtkhovashi meotkhe variantebshi mevitqodi ro partnyorebs საერთოდ ლიბიდო აქვს დაქვეითებული, აღარ აქვს თქვა ინტიმური ურთიერთობის სურვილიც კი, თუნდაც შესაძლებლობა და ამიშნო. მეოთხე ვარიანტი აქ არის ეს სასჯელი. ეს შეიძლება იყოს გვარიდან სასჯელიც, რა თქმა უნდა. აქ ოჯახთანაც შეიძლება რაღაცა აქვს დაშავებული, რა არკანებით გველაპარაკები, ვაჟი ბატონო. მეოთხე ვარიანტი აუცილებლად გააკეთეთ თქვენს პარტნიორზე, იმიტომ რომ ნახეთ, ბევრი ვარიანტი აქვს მეოთხე ვარიანტს. აქ შეიძლება იყოს რაღაც საგვარეულო პრობლემები, შეიძლება იყოს ასე თქო დასჯა, ხო, რაღაცა სჯიან, ან თქვენ სჯით, არ ვიცი. დაბლოდ გაინტერესებ დაიდო თუ არა რიტუალი და ასევე შეიძლება იყოს ოჯახიდან წასვლაზე საუბარი, შეიძლება სასიყვარულო მაგიაც იყოს, აი ეს პრობლემები რაც მასთან არის გაჩენილი, ესეც შეიძლება იყოს გამოწვეული და დამძიმებული სიტუაცია აქვს სხვათა შორის ფინანსური ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის კუთხითაც. ჯანმრთელობის კუთხითაც რაღაცნაირად ყველაფერი უბრუნდება უკან, თან ძალიან ისეთი საამაყო არკანებით გველაპარაკებიან დღეს ჩვენი ყვანჩალები და მეოთხე ვარიანტს პირდაპირ უწევ რეკომენდაციას გააკეთეთ დიაგნოსტიკა. თქოს არც ერთ ვარიანტზე ისიმძიმეთ არ ამოვიდა როგორც მეოთხე ვარიანტზე. შანსი აქ მაგიური ზემოქმედების დიაგნოსტიკის ძალიან დიდია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ და 1000-ზე ჯერ გავიმეორებ და დამეზარება, შანსი არის, იმიტომ ვამბობთ აქ, რომ ეს არის საჯარო გაშლა. არ შეიძლება არც ერთი საჯარო გაშლით. გავაკეთოთ დასკვნა და ვიმოქმედოთ იმის მიხედვით, როდესაც ჩვენთან რეზონირებს. მაქსიმალურად 90%-ით, 100%-ით გაშლა მხოლოდ ასეთ შემთხვევაში ხვდებით, რომ აუცილებელი არის პირადი დიაგნოსტიკა, პირადი კონსულტაცია, დიაგნოსტიკა ადამიანის ენერგეტიკის და ამის მიხედვით მოქმედება. მეოთხე ვარიანტი დიაგნოსტიკა ნამდვილად ჭირდება. კარგი ჩემოკარგებო, იმედია, რა ვიცი, გამოგადგებათ ეს ექსპრეს გაშლა და კამერაც შევარყია კიდევ ამ დამანგრიე. მოკლედ ასე. იმედია მოგეწონათ, უღრმესი მადლობა ყველას, რომ ხართ ჩემთან ერთად, გულებ ბედნიერებას, სიყვარულს და კეთილდღეობას გისურვებთ.